საქართველოს. სამხედრო ტერიტორიულ რეზერვში საკუთარი სურვილით მოვედი, რატომღაც ყოველთვის მიტაცებდა ბავშვობიდან სამხედრო ფორმა და მსგავსი თემები, შესაბამისად მინდოდა რომ გამომეცადა თავდაცვის ძალებში ჩემი თავი. მას მერე რაც გავიგე რეზერვის შესახებ, სურვილი გამიჩნდა მემსახურა და ჩავრიცხულიყავი მეც მათ რიგებში. დღეს ბედნიერი ვარ, რომ შევძელი და შემოვუერთდი ამ ღირსეულ ჯარის ნაწილს. დღეს მქონდა საკმაოდ ამაღელვებელი დღე, დავდეთ ფიცი. წარმატება მინდა ვუსურვო ყველა რეზერვისტს. ეროვნული გვარდიის მე-20 ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადის რეზერვისტებმა საზეიმო ფიცი დადეს. მათ უკანასკნელი 8 დღის განმავლობაში გაიარეს პირველი 8 დღიანი სასწავლო შეკრება, რა დროსაც ისინი დაეუფლენ სამწყობრო მომზადებას, საცეცხლე მომზადებას, აგრეთვე იმ უმნიშვნელოვანეს უნარჩვევებს, რომლებიც საჭიროა სამხედრო მოსამსახურისათვის. სამხედრო მოსამსახურეები გამოირჩეოდნენ მაღალი მოტივაციით და პასუხისმგებლობით ეკიდებოდნენ დაკისრებულ დავალებებს. იძლეოდა ეს ტერიტორიული რეზერვი ამის საშუალებას, რომ შეეთავსებინა ჯარიც და სტუდენტობაც. მისი სურვილი იყო და მეც, ასე ვთქვათ, ძალიან მივემხრე მის გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ქვეყნის და სამშობლოს სამსახურში ყველა ადამიანმა უნდა, ასე ვთქვათ, მიიღოს მონაწილეობა.